Jurnalistii Besik Jangavadze საქართველოს მორაგბეთა ნაკრებს 2011 წლის მსოფლიო თასზე ახალ ზელანდიაში ახლდა. Შეჯიბრის დასრულებიდან 9 წლის შემდეგ ავტორმა უცხო ქვეყანაში გატარებული ერთი თვის შესახებ წიგნი გამოსცა. Ნაშრომს ხიდი წარსულსა და მომავალს შორის ქვია. Biblusis წიგნების მაღაზიაში ჟურნალისტ ბესიკ ჯანგავაძის წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. Ხიდი წარსულსა და მომავალს შორის საქართველოს მორაგბეთა ნაკრების მიერ ახალ ზელანდიაში გატარებულ ერთ თვეზე მოგვითხრობს. Ეხება საქართველოს ნაკრების 2011 წლის მსოფლიო თასზე ასპარეზობას და არა მარტო ასპარეზობას, იქ არის მოთხრობილი თუ როგორ ცხოვრობდა ჩვენი ნაკრები, იქ რა შეხვედრები ჰქონდა, ღონისძიებები. საქართველოს ნაკრები სამჯერ მონაწილეობდა მსოფლიო ჩემპიონატზე და მხოლოდ აი ბოლო ჩემპიონატზე, რომელიც ჩატარდა ახალ ზელანდიაში, მოხერხდა ის, რომ ქართველი ჟურნალისტი ყოფილიყო დელეგაციის შემადგენლობაში და აღეწერა ყველაფერი, რაც იქ მოხდა. Წიგნს ქრონიკის სახე აქვს და ძირითადად ფაქტობრივ მასალას ეყრდნობა. Უფრო სიღრმისეული ანალიტიკური ნაშრომის გამოცემას ავტორი მოგვიანებით გეგმავს. Ამ წიგნში არ არის ასახული თქვა ჩემეული ხედვა, ანუ აქ არის მოთხრობილი ქრონოლოგიურად ის, რაც იქ ხდებოდა. Თორე ანალიზი და ასე შემდეგ სხვადასხვა ესე თქვა დეტალები, რაც იქ დავინახე, ჩემთვის მაქვს ჯერჯერობით შენახული და ალბათ დრო მჭირდება იმისთვის, რომ რაღაცები გადავაფასო. Besik Jangavadzis ხიდი წარსულსა და მომავალს შორის ბიბლუსის მაღაზიებში იყიდება.